მოგესალმებით, მე ვარ Crazy Mate. დღეს უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale. ისევ და ისევ და დღეს უნდა ვითამაშოთ Valkyrie Challenge და სანამ დაიწყებთ, მინდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ ვიდეო და აიყონოთ 200 ლაიქზე და ასევე მინდა გთხოვოთ რომ დააკლიკოთ რეკლამებს, იმიტომ რომ წესით ეს უნდა გამოვიდეს დიდხნიანი ვიდეო და ჩემი დიდი თხოვნა იქნება დალაიქოთ და დააკლიკოთ რეკლამებს. ნუ Valkyrie Challenge-ს ვთამაშობთ დღეს. არის 3 შეტევის შანსი და მესამე შეტევაზე უკვე გვაძლევს 8 Valkyries. ნუ მოდით ვითამაშოთ ეს ასარჩევი კარდებია, ავირჩიოთ ჩვენი სასრული ველი კარდები, იყოს პრინცესა, ეხლა ავირჩიოს ექსიკიუშენერი, ვოლკირი ავირჩიოთ რა თქმა უნდა და დავიწყოთ შეტევა. ნახოთ ეს დანარჩენი 4 კარდი რა მოვა. იმედია კაი ვიდეო გამოგესიამონებათ და რა ვიცი, აბა შეაფასეთ და აკომენტარეთ და იხალისეთ. Ну, нахოთ ხა რა კარტები დაგვიჟდება, იმედია кай კარტები იქნება და მოუგებთ. Ну, мини пека მშვენიერია და გამოუშვა Dark Goblin-ი, დაусვათ აქ Barbarian-ის ჰატი და ასევე მოდის Ice Wizard-ი, რომელიც ბევრს ვერაფერს შევა, როგორც იცით, არ მევასება, მაგრამ ეგ კარტი. Ну, აქ გაуშვათ წინ Valkyrie, რადგან Barbarian-ები მალე იხოცებიან, ხოლო Valkyrie-ს აქვს საკმაოდ დიდი სიცოცხლე და აქ რა შვება, არაფერს აღარ მოქმედებს. Ара, არ მოქმედებს. Упс, упс, упс. Ну, ასეთი შეტევა რაღაც ბანძია. დამარწმუნებით ბანძია, იმიტომ რომ არა აქ ხალისი, როდესაც არ გიტევენ. Ну, ალბათ ან გავიდა, ან დაგუნებდა, ან რაღაც ასეთი ამდაგვარი. Ну, აზრი არა აქ ამ შეტევას, ეხა მალე მოიგებს და რა თქმა უნდა, ამას მე არ ვთვლი რომ მოიგე. იმიტომ რომ ეს შეტევა რაღაც ისეთი გამოგივიდა. Ну, არაუშავს, შეუტიოთ მეორე შეტევა და ასევე მესამე შეტევასაც გავაკეთებ და გაჩვენებთ სამივეს. თუ წავაგეთ, კიდევ ერთ შეტევას გავაკეთებთ რა თქმა უნდა. ანუ ეს დაგვემატა ეს 3 კროუნი, შვენიერია, ძალიან კარგი. Ну, ერთი მოგება გვაქვს და ეხა უკვე მოგცემს 3 Valkyries. შვენიერია, ძალიან კარგი. და ეხა შეუტიოთ მეორე შეტევა გავაკეთოთ. იმედია, ეხა მაინც გვეთამაშება ვინმე წესიერი. Ну, აქ ავირჩიოთ პრინცესა, ჯობია. აქ პრინცი ავირჩიოთ, პრინცესა და პრინცი, აქ გობლინი, დარქი არ გვინდა, ასევე ლოგი გვირჩევნია. შვენიერია, დავიწყოთ ახლა შეტევა და იმედია დანარჩენი კაი ჯარი ამოგვივა, ჯარი რა ქარდები და კაი შეტევა გამოგვივა. Ну, გობლინ ჰატი ამოგივიდა, დავსვათ იყოს და ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ ყავს. ეს ბეიბი დრეგონი, რომელიც ისით რომ ანუ ვერ იტყვით რომ კაი ქარდია, დამერწმუნებით მაგაშიც და ყავს მას ვოლკირიე. ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი, არაუშავს კარგით. Ну, ეს Valkyrie მოდის და ასევე ჩვენი ბარბარიანები რაღა იყო, ჩვენი გობლინები უტევენ და გამოუშვა აქ მუშკეტერი. ნახოთ რას ვიზავთ, დაუსვათ ეს სკელეტონები და იმედია ბეიბი დრაგონი გაანადგურებს. მაგრამ საკმაოდ კარგად იმოქმედა აქ პრინცესამ ეს როლა, ორჯერ ეს როლა და გავანადგურეთ ადვილად ეს მუშკეტერები. აკი ცუდად მოგექცა დამპალი. ანუ აქ დავსვათ ისევ ეს გობლინ ჰატი, იმედი ასე მაინც მოუგებთ მას. დარკ გობლინი მოდის, საკმაოდ დიდი სიცოცხლე აქვს. ნახეთ, უბრალოდ ვერ მოკლა, უკვე რამდენი გობლინი მივიდა და ვერ მოკლა იგი და საკმაოდ დიდზე აკლებს და დემეიჯი აქვს საკმაოდ დიდი. მოდით აქ ვიჩი გავუშვათ და იმედია მოკლავს ამას რა ქვია, მეგა მინიონს და აქ რა კარგად დასვა ვოლკირიე. ძალიან ძლიერი კარდია ეს ვოლკირიე. იხმარეთ მეგობრებო, დამერწმუნეთ, იხმარეთ. იხმარეთ რა, გამოიყენეთ. ამაზე ვიღაცამ დამიწერა, იხმარეს ნუ ამბობო. კაი რა, კაი რა. ანუ ხო, ის ამერია კიდე წინაშე ექსიკიუშენერზე ვთქვი, ლეგენდარი კარდი ეს, ვთქვი, რაღაც დაუფიქრებლად, ბოდიშით, ბოდიშით. კიდე რა ვთქვი, რაღაც 1000-ზე მეკიდევით მეგობრებო და არ ვარ ინგლისელი, არ ვლაპარაკობ ინგლისურად. ვარ რაღაც პატარა დონეზე ვიცი ინგლისური. ასე რომ დამერწმუნებით, თუ არ ცხოვრობთ ინგლისში ან ამერიკაში და ასე შემდეგ, ვერ ილაპარაკეთ ისე, რომ არ დაუშვათ ერთი შეცდომათ კი. Ну, თქვენ წარმოიდგინეთ ქართულში რო ვლაპარაკობთ თითოეული ჩვენგანი უშვებთ შეცდომებს და არ უნდა გამოეკიდოთ ერთმანეთს რაღაც ერთ სიტყვაზე, უნდა დაწეროთ ან თუ ერთი დაწერს, გადაახედეთ რაღაც ასე, დააკვირდით. ერთმა დაწერა, ხო? აღარ არის საჭირო 30 კაცმა დაწეროს, გავიგე. მესმის, ერთმა კაცმა რო დაწერა, ესე იგი უნდა გამოასწორო, ხო? მაგაზე არ მაქვს პრობლემა რა. 30 კაცი ნუ დაწერთ, გთხოვთ, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რა თქმა უნდა. აქ შარში ვართ, პრინცესა გაუშვათ, პრინცი ბოდიშით, პრინცი. და აქ Valkyrie-ც მოდის და ასევე მოდის Inferno Dragon-ი. Ну, საკმაოდ кай შეტევა წავიდა, ჩვენ უფრო უპერატესობას ფლობთ, მაგრამ აქ რაღაც დაგვერხა თითქოს კი.
851-ზე ჩამოგიყვანა, დაძაბული შეტევა წავიდა, ნახოთ ახლა რას ვეზავთ, აქ პრინცია უშვათ კარგი იქნება, მეგა მინიონმა გაანადგურა ჩვენი კარდი და მოდით პრინცესა დაუსვათ აქ, რომელიც გაანადგურებს მას. ასეც არის, შვენიერია ძალიან კარგი, 758-ზე დაგვჩა, იმას კიდე ორივე ტოვერზე საკმაოდ ბევრი აქვს დაკლებული, აქ გობლინები დაუსვათ, აქ გამოვხდოთ რაღაც ჩაგვერთო და ასევე მოდის მუშკეტერი და აქ რამე უნდა მოიმოქმედოთ, რა თქმა უნდა აქ სკელეტონებს დავსვათ, ასევე ბეიბი დრაგონია საჭირო და იმედია გავანადგურებთ, ძალიან კარგი. შვენიერი ადვილად გავანადგურეთ, სხვათა შორის ძალიან ძნელი არ ყოფილა მისი განადგურება და ასევე აქ უნდა შევაჩეროთ და მოვიგერიოთ მისი შეტევა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა გვიკლია და მგონებს კი მოვიგერიეთ საკმაოდ კარგად. ნუ 670-ზე დაგვიტოვა, 660-ზე ბოდიშით და ვნახოთ ახლა რას ვიზავთ. დავსვათ გობლინ ჰატი, მაგრამ აქ ლოგია საჭირო, ლოგი დაგვეხმარება იმედია, ძალიან კარგი და აქ არ უნდა დაგვაკლოს 100 აუ ეს რა, არა, გადავრჩით, ნამდვილად გადავრჩით. ნუ აქ მოდის ვოლკირიე, რომელიც არის ძალიან ძლიერი და ასევე ინფერნო დრეგონი. არ ვიცი, გონია რომ წავაგებ ამ შეტევას, იმიტომ რომ ნახეთ 351-ზე დაგვიტოვა და 140-ზე. ნახოთ რას ვიზავთ, ჰატი დაუსვათ აქ და ასევე სფეარ გობლინი გაუშვათ, იმიტომ რომ შეაჩეროს ეს დრაგონი და ასევე გობლინი. მოდით ჩვენ ეხა ეცადოთ რომ მარცხნიდან შეუტიოთ, იმიტომ რომ გადავატანოთ ყურადღება ჯერ აქეთ ამ ხარეს და ეხა მარცხნიდან შეუტიოთ, იქნება ავიღოთ სადოთ ბედი. ნუ აქ ესროლა და 42-ზე დაგვიტოვა. ვაიმე. ძალიან მაგარი შეტევა წავიდა და ავიღეთ. ძალიან მაგარი იყო. ძალიან მაგრა შეუტიეთ და 42-ზე ქონდა სულ რაღაც დარჩენილი. ნუ ძალიან კარგად გამოგვივიდა ეს შეტევა დამერწმუნებით. და უკვე ორი მოგება გვაქვს, ძალიან კარგი და შეუტიოთ ახლა მესამე შეტევაც. ნუ ავიღოთ ეს ხუთი ვოლკირიე, შვენიერია და გავაკეთოთ მესამე შეტევაც. აი მეტი ამასაც მოვიგებთ და კარგ შედეგს დავაფიქსირებთ. ნუ ავირჩიოთ აქ ბათლ რამი, შვენიერი კარდია დამერწმუნებით. ასევე ვოლკირიე, რომელიც არის ძალიან მაგარი კარდი, ზაპი გვირჩევნია ამ შემთხვევაში და ავირჩიოთ ნაითი, არა, ავირჩიოთ არჩერი. ძალიან კარგი. და გავაკეთოთ ახლა შეტევა, იმედი ამასაც მოვიგებთ და გვექნება რაღაც კაი შედეგი ამითი. მოდით დაველოდოთ ჯერ შეივსოს ჩვენი ელექსირი და გავუშვათ აი სპირიტი. დავაცადოთ და გავუშვათ, მოდით აი სპირიტი. ასევე გავუშვათ წინ ვოლკირიე და ასევე დაგვიშვათ წინ პეკა, რომელიც ძლიერია და არ ვიცი რითი უნდა შევაჩერო იგი, მაგრამ ჩვენი გავიტაროთ. ბათელრამ იმედია დაარტყავს და ასეც არის, ძალიან კარგი, შვენიერია, დავაკელით საკმაოდ ბევრი, ვაკლებთ კიდევაც და იმედია ავიღებთ. ძალიან მაგარია, შვენიერია. აქ დავსვათ მინიონები და არჩერები, იმედია შევაჩერებთ ამ პეკას და სუდია დაგვისვა აქ მეორე ლეველის, საიდან დასვა მეორე ლეველის. გამოიყენა მირორი და დასვა მეორე ლეველის პრინცესა. შვენიერია, აქ გამოუშვა ჰოგრაიდერი, მაგრამ არ აღგონია რამე ბევრი დავაკლოს, იმიტომ რომ ვოლკირიეს, ორი ვოლკირიე, საიდან ორი ვოლკირიე მოიცა? ორი ვოლკირიე მყავს მეგობრებო, საიდან, არ ვიცი. როგორ? რანაირად, არ ვიცი, ალბათ ვერ ხვდები. მართლა ვერ მიხვდი, ნახოთ კიდე რა მოხდება. დავაკვირდეთ text და იქნებ კიდე ამოვიგდოს ორი ვოლკირიე. იმ ალბათ ერთი ჩვენ ავირჩიეთ და მეორე იმან არაირჩია და ჩვენგან მოგვეცა თუ როგორ, ნამდვილად ვერ ხვდები. აქ გამოუშვა პრინცესა, მაგრამ შევაჩერებთ ჯაიანთი. გაუშვათ თვითონ, კაი, გაუშვათ. იყოს და არჩერები დაუსვათ წინ, რომ მოიცა აქ ექსიკიუშენერი დაგვისვა, რომელიც არის ძალიან ძლიერი კარდი. მოდით აქ მინიონები დავსვათ, რომლებიც იმედია შეაჩერებს მათ. ასეც იქცევა, ბათლ რამი გაუშვათ უკან, ჯობია და ნახოთ იმედია ავიღებთ მის ტოვერს. ექსიკიუშენერი თუ რაც ქვია კიდე დაგვისვა და დაარტყა, შვენიერია, ძალიან კარგი, დაარტყა ბათლ რამა და ავიღეთ, თვითონ ავიღეთ. არა, ცოტა დაგვჩათ, ძალიან კაი, 386-ზე დაუტოვეთ, რაც აგერ დააკვირდით. ორი ვოლკირიე მეგობრებო, ორი ვოლკირიე ყავს დექში, მეღადავები? ორი ვოლკირიე, ასეთი რაღაც არ მინახია, არ ვიცი საიდან მოხდა ორი ვოლკირიე ჩემ დექში. რანაირად, აქ დაუსვა რაკეტა, რომელიც განადგურებდა ასიანში, იმედია მინიონები დააკლებენ და მაინც ვერ ხვდები ორი ვოლკირიე საიდან გაჩნდა. რა ასეთი რაღაცა თუ შეიძლებოდა, ნამდვილად არ ვიცოდი. ვოლკირიე დავსვათ ისევ, შეაჩერებს ნაიტს, ასევე აქ არჩერი დაუსვათ და ჯობი აქ ისევ მეორე ვოლკირიე დავსვათ, ძალიან მაგარია. და ორი ჰოგრაიდერი გამოუშვა, მაგრამ მას აყავს
მოიცა რა ქვია მაგას გასაოლმაგებელი ანუ მირორი ყავს მას მაგრამ მე არ მაქვს მირორი და ყავს ორი ვოლკირი აქ გამოუშვა რაკეტა მაგრამ რაღაც დებილურად გამოიყენა იმიტომ რომ შანსი არა ავიღებთ აუკვე სამვარსკვლავზე ძალიან მაგარი შეტევები გამოვიდა ასეც არის კი ბატონო ავიღეთ სამვარსკვლავზე შვენიერია კაი შეტევები გამოგივიდა სამივე დაძაბული და მაგარი შეტევები იმედია მოგეწონებათ და ლაიქეთ და კომენტარეთ გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები ვიდეოს შესახებ ასევე მინდა გითხრათ რომ ერთი კომენტარი დაიწერა რომელიც 51 ლაიქზე ავიდა და მითხრეს რომ გადამიღო ლეგენდარი დეკი შეტევა და აუცილებლად გადავიღებ ნუ გახსნათ ეს ჩესტიც არაფერი არ მოა მაგრამ მაინც ნახოთ ახლა ნუ 310 გოლდი მორტარი 2 და fire spirit 6 ну, карги, цулес იყო მეგობრებო, დაგემშვიდობებით მე ამით და მომავალ შეხვედრამდე.